მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩემი კომპლექსური დავალება ისევ შეეხება სკრეჩს. ვეცდები რომ საინტერესო წარმოგიდგინოთ. Მე გახლავართ ზუგდიდის ნომერ მეორე საჯარო სკოლის კომპიუტერული ტექნოლოგიების პედაგოგი ელიზა კუკავა. ვასწავლი მეხუთე მეექვსე კლასის მოსწავლეებს და ჩემი კომპლექსური დავალება განვახორციელე მეექვსე კლასში და სულ დავუთმე საათების რაოდენობა 7 აკადემიური საათი. სამიზნეცდება არის ალგორითმი პროგრამული კოდი, რა შეეხება მკვიდრ წარმოდგენებს თქვენს ეკრანზე ხედავთ და თავს არ მოგაწყვეთ წაკითხვით და საკითხი არის პროგრამული კოდით თამაშის შექმნა. Საგანძო კითხვები, თუ რა არის ალგორითმი და რა მნიშვნელობა აქვს მოქმედების თანმიმდევრობას პროგრამაში და ზოგადად ცხოვრებაში, რა მოხდება თუ ალგორითმი არასწორადაა შექმნილი. Კომპლექსური დავალების პირობა, ნუ თამაში, იყარის ორდონიანი თამაშის შექმნა, ლაბირინთი. Და რაც შეეხება ინსტრუქციას, მე თავიდანვე ბავშვებს მივაწოდე ასეთი სახის ინსტრუქცია, რომ ორდონიანი თამაშისთვის მათ უნდა შეექმნათ 4 ან 5 ფონი. ფონები შეეძლოთ გადმოიწერეთ ინტერნეტიდან ან დაიხატათ თვითონ backdrop paint-ის საშუალებით და სპრაიტების შესარჩევად გამოიყენებინათ Scratch-ის ბიბლიოთეკა. Თითოეული სპრაიტისთვის უნდა დაეწერათ ალგორითმები, გამოიყენებინათ კოდები motion, look, sound, events, control და sensing. Თამაშისთვის აუცილებლად უნდა დაერქვათ სახელი, ინსტრუქციაში მიეთითებინათ თამაშის პრინციპი და მისია და ბოლოს შექმნილი თამაში უნდა გაიხადათ საჯარო. Natural unda chandes davalebashi rom mosavlebma sheknes ordoniani dasrulebuli tamashi tamashi fonebis gadartva svadasva situatsiebshi fonebis gadartvisas khmis gazhvereba spraitebistvis rogor chatseres algoritmi da rogor reaktsies programul kodat da sabolo produktistvis instruktsiis chatsera da gaziarebis formulis mireba. Ra etapebi da ra nabijebi gaviare chven ro imisatvis rom dagvesrulebina es kompleksuri davaleba. Პირველი ნაბიჯი მოსწავლეებს შეფთავაზე მე თამაში, ანუ შეფთავაზე მათ ჩემს მიერ შექმნილი თამაში, რომელიც შევქმენი გასულ წელს ბატონი გიორგი ჩაჩუასთან ტრენინგებს რო გავძიედი და ფინალური დავალება რომ და შეგექმნათ, იქ შევქმენი თამაში და ეს თამაში შეფთავაზე მოსწავლეებს. Მოსწავლეებმა ითამაშეს ჩემს მიერ შექმნილი ორდონიანი თამაში, მოეწონათ ძალიან და გაუჩნდათ მოტივაცია და ხალისი იმის, რომ შეექმნათ მსგავსიან განსხვავებული თამაში. Მეორე ნაბიჯი უკვე იყო ფონების შექმნა, დამუშავება Scratch-ში. Რესურსად მე ვიყენებდი მუდმივად ელექტრონულ საგანმანათლებლო რესურს School Energy. Და თუმცა ბავშვებს მაინც უჩდებოდათ ყოველი აქტივობის დროს კითხვები, ანუ სახშიც რომ მუშაობდნენ, მიკავშირდებოდნენ და მეკითხებოდნენ ეს ნაწილი როგორ გავაკეთეთ, ეს არ გვახსოვს და ამიტომ გადავწყვეტე მე ყოველი ნაბიჯისთვის ჩამეწერა ჩემი საკუთარი ვიდეო ინსტრუქციები, რომელსაც ბავშვებს ვგზავნიდი ყოველ ნაბიჯზე, რომ კაფიო ყოფილიყო მათთვის და გასაგები ინსტრუქცია დავალების შესრულების. Da, მეორე ნაბიჯი იყო ინსტრუქცია ჩემი ფონების შექმნა და რედაქტირება. Მოსწავლეებს უნდა შეექმნათ სულ 5 ფონი, ლაბირინთი 1, ლაბირინთი 2 და თამაშის მეორე დონეზე გადასვლის ფონი, გამარჯვების დამარცხების ფონი. Მათ შეეძლოთ ფონების დუბლირება, ასევე რედაქტირება, ინტერნეტიდან გადმოწერა და მისი გამოყენება ფონად. ყველა ფონს არქმევდნენ სახელს, რადგან პროგრამაში ჩაწერისას გაადვილდებოდათ მათი მოძებნა და ჩასმა. Მესამე ნაბიჯი იყო უკვე სპრაიტების დამატება Scratch-ის გრაფიკულ რედაქტორში. Რესურსად ისევ ჩემს ვიდეო ინსტრუქციას ვგზავნი და მოსწავლეებს ჰქონდათ საშუალება გამოიყენებინათ Scratch-ის ბიბლიოთეკა, ასევე შეეძლოთ სპრაიტის რედაქტირება. Მეოთხე ნაბიჯზე უკვე ვიწყებთ კოდების წერას თითოეული დონისთვის, აქაც მე ვგზავნი ჩემს ორ ვიდეო ინსტრუქციას. Ნაბიჯის აღწერა იყო, რომ მათ უნდა გამოიყენებინათ მოძრაობის სენსორების მართვის გარეგნობის კოდების, ესე იგი ოპერატორების გამოყენებით კოდის ჩაწერა. მოსწავლეები მთავარი სპრაიტისთვის წერენ კოდებს, რომლის მიხედვით სპრაიტი მოძრაობს კლავიატურის ისრების გამოყენებით, ასევე კლავიატურის სხვა კლავიშებსაც იყენებენ, ლათინურ ასოებს. Da, პრინციპი იყო ასეთი, თუ სპრაიტი დაეჯახებოდა ლაბირინთის კედელს გამოსულიყო დამარცხების ფონი, თუ გაივლიდა ლაბირინთის ბოლომდე გამოსულიყო გამარჯვების ფონი და ასევე მეორე დონეზე გადასვლის ფონი.
მეხუთე ნაბიჯი არის კოდში ხმის ოპერატორების გამოყენება, ანუ მოსწავლეები ყოველ სპრაიტს ადებდნენ ხმას, ასევე ფონებს ადებდნენ ხმას, მათ შეეძლოთ სკრეჩის ბიბლიოთეკის გამოყენება, ასევე ინტერნეტიდან ხმის გადმოწერა ან თავიანთი ხმის ჩაწერა. აქაც რა თქმა უნდა ვუგზავნით ჩემს ვიდეო ინსტრუქციას, სადაც დეტალებში არის აღწერილი ყოველი ნაბიჯის აქტივობა, ანუ რა როგორ უნდა შეესრულებინათ. მეექვსე ნაბიჯი არის კოდის წერა უკვე თამაშის მეორე დონისთვის. მოსწავლეები აქ მეორე დონეში უფრო ართულებენ თამაშს, ანუ სპრაიტების რაოდენობა ემატება და უკვე ლაბირინთის კედელი კი არ არის წინააღმდეგობა, არამედ უკვე ეს დამატებითი სპრაიტები არის წინააღმდეგობა მთავარი სპრაიტისთვის, ანუ ლაბირინთის კედლის გარდა თუ დაეჯახნენ ამ დამატებით სპრაიტებს, მარცხდებიან, ასე ვთქვათ, და თავიდან იწყებენ თამაშს. მეშვიდე ნაბიჯი უკვე არის ფინალური ნაბიჯი, ეს არის თამაშის მულის გაზიარება საჯაროდ, მაგრამ მანამდე მოსწავლეებმა აუცილებლად თამაშს უნდა დაარქვან სახელი, წერენ თამაშის ინსტრუქციას, თუ რომელი კლავიშები უნდა გამოიყენონ თამაშის, ასე როგორ უნდა ითამაშოს მომხმარებლმა. თამაშის მისიას წერენ და საბოლოოდ აზიარებენ თავიანთ პროექტს საჯაროდ. Და თამაშის პრეზენტაცია ჰქონდა მეშვიდე გაკვეთილად. ფოტო ამსახული მასალა მაქვს ბოლოში ჩაყრილი. ეხლა კი მინდა ერთ-ერთი მოსწავლის ანუ სამი ნამუშევარი მაქვს ატვირთული, მე აქვს სვეიში. თქვენ შეგიძლიათ მე სამივეს გახედოთ, მაგრამ დროის უქონლობის გამო მე ახლა გავხსნი ერთ თამაშს და ვეცდები ვითამაშო. ერთ-ერთი მოსწავლის მიერ შექმნილი თამაში იმედია გაიხსნება. როგორც ხედავთ, მოსწავლეს ინსტრუქცია ჩაწერილი აქვს დეტალებში, თუ მომხმარებელმა როგორ ითამაშოს თავისი თამაში, შენიშვნაში წერია თუ რომელი კლასია და ვინ გააკეთა ეს თამაში და ინსტრუქციის შესაბამისად ვიწყებთ დროშაზე დაწყაპებით. აქ კურდღელი ყავს გამოყვანილი სპრაიტად, რომელიც არ უნდა შეეხოს ლაბირინთის კედელს, თუ შევეხებ მარცხდები. მე ხა ვეცდები მარცხვამდე მივიდე, რომ გავიდე თამაშის მეორე დონეზე. როგორც გითხარით, მეორე დონე რთულდება, ანუ აქ ორი ძალიან ავის სპრაიტი დამემატა და ესენი სამწუხაროდ დამეჯახნენ და პრინციპი გასაგებია, დამეჯახნენ ეს ცუდი სპრაიტები, ასე ვთქვათ. მე უბრალოდ მინდოდა მეჩვენებინა ახლა გამორთე ეს თამაში მოსწავლემ, როგორ იმუშავა შიგნით, ანუ ინსაიდი რომ ნახოთ აი ამ პროექტის. სულ გამოტანილი აქვს 5 სპრაიტი, თითოეულ სპრაიტზე რა თქმა უნდა კოდები დაწერილია და ყველაზე დიდი კოდი აქვს დაწერილი კურდღელზე, როგორც ხედავთ, აი შეხედეთ. გამოყენებული აქვს ციკლის ოპერატორები, მოძრაობის ოპერატორები, გარეგნობის ხმის და ასე შემდეგ. საკმაოდ ბევრი იმუშავეს ბავშვებმა, ძალიან შრომატევადი იყო მუშაობა, თუმცა საინტერესო მათთვის. და ბავშვები მერწმუნეთ ამის სწავლობენ პროგრამირების საწყის ელემენტებს და ძალიან აზარტში შედიან. შეფასების რუბრიკას რაც შეეხება გამოვიყენე როგორც ყოლავიყნე სოლოს დონეებს, მე არ მოგაწყენთ, ახლა რაც ჩავიკითხო ბოლომდე და ვისაც სურვილი იქნება ნახავს, ეს არის დიაგრამის სახით ავსახე კლასში თვითონ შეფასების რუბრიკა და ახლა მუშაობის პროცესი კლასში სურათები ვნახოთ. სურათებს ეტაპობრივად ვიღებდი სხვადასხვა დროს. როგორ მუშაობდნენ. ეს იყო ჩემი კომპლექსური დავალება. მადლობა მოგახსენებთ ყურადღებისთვის.